ხმაური და ურთიერთბრალდებები პარლამენტის ხდომაზე დეპუტატები თეა წულუკიანს მინისტრის საათის ფორმატში უსმენენ. სიტყვიერი დაპირისპირება წულუკიანსა და ოპოზიციონერ დეპუტატებს შორის მოხდა. რას მოჰყვა ხმაური მანანა დევაძე მოგვიყვება, რომელიც პარლამენტიდან ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მანანა გისმენთ. ხმაური და ურთიერთბრალდებები სალომე სამადაშვილის მისამართით თეა წულუკიანის რეპლიკას მოჰყვა კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი მიიჩნევს, რომ მისი განცხადებები სიძულვილის ენის შემცველი არ არის და რეალობას ასახავს, რასაც ურთიერთბრალდებები და მწვავე რეპლიკები მოჰყვა. სალომე სამადაშვილმა და თეა წულუკიანმა ერთმანეთს პოლიტიკური წარსული შეახსენეს. თეა წულუკიანმა ყურადღება მიხეილ სააკაშვილის მმართველობის პერიოდზე გაამახვილა და განმარტა, რომ იმ დროს ბევრი უკანონო ფაქტი ხდებოდა საპარლამენტო ტრიბუნიდან პოლიტიკური განცხადებების გაკეთების გამო გააკრიტიკა თეა წულუკიანი ოპოზიციონერმა დეპუტატმა თაკო ჩარკვიანმა. თავის მხრივ თეა წულუკიანმა თაკო ჩარკვიას რუსთაველზე ის გამზირზე გასვლა და საბანზე ლეიბზე წამოწოლა შესთავაზე, რასაც ოპოზიციონერი დეპუტატის გაღიზიანება მოჰყვა. თაკო ჩარკვიანმა თეა წულუკიანს კომპეტენცია დაუწუნა და კულტურის უკულტურო მინისტრი უწოდა. თეა წულუკიანი კი ფიქრობს, რომ თაკო ჩარკვიანი ვერ გახდა კულტურის მინისტრი და მისი გაღიზიანება სწორედ ამ ფაქტს უკავშირდება. საბოლოო ჯამში თაკო ჩარკვიანმა სხდომათა დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვა. ოპოზიციაში უფრო მეტი ნერვებია საჭირო, ვიდრე ხელისუფლებაში. ამას ჩემი გამოცდილებით გეუბნებით, ამიტომ დაზოგეთ თავი და ჯანმრთელობით. თუ დაიღალეთ, მე თქვენ მოგეცით ქცევის რეცეპტი, წაბძანდით და წამოკოტრიალდით ლეიბზე. მე არსად არ მეჩქარება. თქვენ მე დამიბარეთ, მოვედი და კეთილი ინებეთ და მოусმინეთ ჩემს კითხვებს. ხალბატონო თამარ. მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური мотиваცია უდევთ სარჩულად თქვენს დამოკიდებულებას კონკურსი ლიტერასთან დაკავშირებით. თქვენ თქვით, რომ არაპირებთ წერლობას და კარგია მინისტრისგან, რომელმაც ჟურნალისტს მიკროფონი გამოგლიჯა, ალბათ არც ის გაგვიკვირდება, რომ არ ვიცი, კალმები აეცალა ქართველი მწერლებისთვის და კარგია, რომ ამას არაპირებთ. რატო ერჩით ლიტერას? ეს კულტურის მინისტრობა კი არა, ეს არის უკულტურობის მინისტრობა, ისე სიმართლე რო გითხრათ, რაც თქვენ დღეს წარმოაჩინეთ აქ. და მართლა საოცრებაა, რომ კულტურის სფეროს თქვენ წარმოადგენთ დღეს საქართველოში. დამოკიდებულებით თქვენით, თუნდაც ჟურნალისტებთან, თუნდაც კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან, სხვადასხვა ადამიანებთან, იმ სიძულვილის ენით, რაც თქვენ გქონდათ თქვენს გამოსვლაში. აინტერესებს წერალთა სახლთან დაკავშირებით, რას აპირებთ, ანუ მაჩაბელზე რომ dobarea. 2007 წელი დგას ქალბატონო სალომე. ხოდა ღამის 4 საათზე სპეცნაზი თქვენი ხელისუფლების დროს შეიჭრა წერალთა კავშირში, იქიდან გამოყარა მწერლები. არაერთ მათგანს დღესაც აქვს მაშინდელი შოკით გამოწვეული სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები. შემდეგ ამ ხალხს მოუწია დავა სასამართლოში, რომელიც აბა გამოიცანით როგორ დამთავრდა წააგეს. შემდეგ ტაშფანდურის თანხლებით შექმნეს ამ შენობაში მწერალთა სახლი, რომელიც დღემდე იმ წერალთა კავშირის დროინდელ მწერლებს არ უშვებს შენობაში. ეს ხომ რეალობაა. და ბატონი გიორგი ვაშაძე მე მეკითხება მწერალთა კავშირთან დაკავშირებით რას აპირებო. მწერალთა სახლის ამჟამინდელ შენობას ასევე აქვს პრობლემა და ჩვენ 90,000 ლარამდე უკვე დავხარჯეთ, რომ გამაგრების და შველის პროცედურები დაგვეფინანსებინა. ასევე მათ პროექტებს ვაფინანსებთ, არც არავინ არ ეკითხება, რას აკეთებენ და მე მგონი ეს ასე კარგია. თუმცა ლიტერას, რომელიც კეზერაშვილის პრემია გახდა, რა თქმა უნდა, სამინისტრო არ დაიბრუნებს. ფეიკის სამყაროში გვაცხოვრებენ და ყვირიან მუზეუმს ანგრევენო ისინი, ვინც ან მუზეუმს ანგრევდა, ან მუზეუმი რომ ინგრეოდა, ხმას არ იღებდა, ან ყვირიან ისინი, რომ თურმე ჩვენ ვიღაცას ვაწამებთ, ვინც მართლაც მწამებელი და გამაუპატიურებელი იყო. ასეთი სიტყვაც არის ქართულში, ეს არ არის სიძულვილის ენა. ის, ვინც აუპატიურებდა პატიმარს, ის არის გამაუპატიურებელი, ის, ვინც კლავდა, არის მკვლელი და ასე შემდეგ.
ერთ-ერთი ახლა გალიიდან გველაპარაკება. ქალბატონი სალომე ამბობს ირაკლი ალასანიას პარტიაში რო იყავიო, იმიტომ რომ არის მის თქვენი ხმა და მე დაგეხმარებით. ქალბატონი სალომე ამბობს თავისი სოპრანოთი თუ რა ხმა არ ვიცი, ისმის აქ, მაგრამ იქ არ ისმის. ხო არ ვიცი ვერ გაგზომეთ და გაგზომავთ მომავალში და იქნებ დაგასაქმოთ კიდეც. ირაკლი ალასანია კაცის მკვლელი არ ყოფილა არასდროს, მაგრამ თქვენი გალიაში მჯდომი ბელადი, რომელსაც ბრიუსელში იცავდით, კაცის მკვლელი იყო და ახლა ცოლის დაპატიმრებას ითხოვს და დავრუნდები. საკუთარი შხამი, ბოღმა, არ ვიცი რაღაცა უკმაყოფილება ცხოვრებით, სადმე სხვაგან გამოხატოს ქალბატონმა წულკიანმა და ამ პასუხი გასცეს ჩვენ შეკით. თამარ, რა მოგივიდე? პასუხო. დრო თუ არ გაქვთ, შეგიძლიათ რუსთაველზე გახვიდეთ, გაშალოთ ლეიბი და წამოკოტრიალდეთ. დღევანდელ ხსნომაზე ყველაზე აქტუალური საკითხი გელათის მონასტერთან დაკავშირებული პრობლემები იყო. სწორედ ამას საკითხზე დაისვა ყველაზე მეტი კითხვა დეპუტატების მხრიდან. თია წულუკიანი შეშობს, რომ დასკვნის შემდეგ ძირითადი ტაძრის სახურავიდან კრამიტი მოსახსნელი გახდება. სახურავის მოხსნით გამოწვეული ვიბრაცია კი ისედაც დაზიანებული კედლის მხატვრობისთვის კიდევ მეტი საფრთხის შემცველი იქნება. თია წულუკიანი აცხადებს, რომ გელათის პროექტში ხარვეზები თავიდან იყო და ამას არავინ ყურადღებას არ აქცევდა, მათ შორის არც ძეგლთა დაცვის სააგენტოც, რომლის მოვალეობაც იყო უშუალოდ მონიტორინგი და ზედამხედველობა ამ პროცესის მიმართ. წულუკიანი აცხადებს, რომ მსგავსი პრობლემის წინაშე ძეგლები მომავალში აღარ დადგებიან, რადგან მაისიდან ამოქმედდება ერთიანი სისტემა და ვერც ერთ ძეგლს მით უმეტეს გელათის მნიშვნელობისას ვერავინ ვეღარ შეეხება, თუ ოსტატების რეესტრიდან სპეციალური ამონაწერი არ ექნება. ვინმე დაისაჯა იმ მავნებლობისთვის, იმ რაღაც ენით აუწერელი მავნებლობისთვის, რაც ჩაიდინეს გელათში. რა ხდება ამ ეტაპზე გელათში? ისევ თუნუქით არის გადახურული გელათი და ისევ საფრთხის ქვეშ არის ფრესკებითო, ამ სირცხვილს თავი მოვაბით და დავძლიეთ. პროექტის ავტორი გელათის გახლავთ ბატონი კახა ტრაპაიძე, რომელიც, როდესაც მე დავინიშნე მინისტრად, ბრძანდებოდა სამხატვრო აკადემიის კანცლერი და მას შემდეგ მან დატოვა თანამდებობა, ოღონდ არ უშიმშილია და არც კომპენსაცია არ მოუთხოვია, მინდა დაგამშვიდოთ ისე. შესაბამისად, პრობლემა პირველი იყო ხარვეზიანი პროექტი, როდესაც პროექტის ავტორს ჩვენ ვეკითხებით და ვკითხეთ, რატომ დაუშვა მან პროექტის გაუარესებისკენ ცვლილება, მას არ ჰქონდა ამასთან დაკავშირებით არავითარი პასუხი. კრამიტი, რომელიც დაიგო სახურავზე, დაიგო ისე, რომ ექსპერტიზა მას არ ჩასტარებია. ვშიშობ, თუმცა ამას დარწმუნებით ვერ განვაცხადებს, სანამ არ იქნება ეს დასკვნა და პროექტი, რომ ის კრამიტის სახურავი, რომელიც ძირითად ტაძარზე არის მოწყობილი, ეგრეთ წოდებული დუღაბი თურთ იქნება თავის დროზე მოსახსნელი. ეს ძალიან დიდი სამუშაოა და როდესაც თქვენ მეკითხებით რა არის მომავალი წლის ყველაზე დიდი გამოწვევა სამინისტროსთვის და ჩემთვის, არის სწორედ ეს სახურავი, რომელიც თუ მოსახსნელი იქნა და 90%-ით ეს ასე იქნება, ეს არის უმძიმესი, როგორც მორალურად, ასევე ფსიქოლოგიურად და ამას კიდევ აიტანდა კაცი ტექნიკურად. არ მომერიდება და ვიტყვი, მინისტრის სტატუსითაც კი მე გამიჭირდა ძეგლთა დაცვის სააგენტოსთან ბრჭყალებში თუ ბრჭყალებოდ ბრძოლა და მათთვის იმის შეგნებინება, რომ არ შეიძლება ძეგლზე მუშაობდეს უბრალო მუშა, რომელმაც შეიძლება გაგირემონტოთ შინ სამზარეულო. რამდენიმე დღის წინ დაიწყო რეორგანიზაცია და თუნდაც ვინმეს შიმშილი დაჭირდეს, მოდაშია ახლა შიმშილი, ოღონდ ყველას მოუწოდებ, რომ ეს პროტესტის ფორმა არ გამოიყენონ, იმიტომ რომ ეს აზიანებს ჯანმრთელობას, არსებობს პროტესტის სხვა ფორმები, მაგრამ ამაზეც თუ წავა ვინმე, ძეგლთა დაცვის სააგენტოს რეორგანიზაცია მიმდინარეობს ამ მომენტში და ამას წინ ვერავინ ვერ აღუდგება, რადაც არ უნდა დაჯდეს ძეგლთა დაცვის სააგენტო უნდა გახდეს ძეგლებზე ორიენტირებული უწყება. თვით საბჭოთა დროის კულტურის მინისტრი ეკატერინე ფურცევაც კი ახერხებდა, რომ ყოფილიყო ცოტა უფრო ტოლერანტული, ვიდრე თქვენ. დიდი არსებითი ფუნდამენტური აცდენაა.
მე ვიმაჩნია რომ ამის გამო პოლიტიკურად თავმოყარე ადამიანი გადადგებოდა თანამდებობიდან. დასანანია, რასაც ხვებს არ ვეტყვი. არმას დასანანია. რა იყო თქვენი მთავარი მიღწევა, როდესაც თქვენ იყავით ჩვენი პარტიის აღმასრულებელი მდივანი, რომ საკუთარ თავს მანქანა უყიდეთ? რა მიღწევები გქონდათ თქვენ ქართულ ოცნებაში? მინისტრის საათის ფორმატში თეა წულუკიანის მოსმენა 5 საათის წინ დაიწყო და ამ დრომდე გრძელდება. მადლობთ მანანა, პირდაპირ ეთერში მანანა დებაძე საუბრობდა.